ბაბუებო, დებილებო და ბაბუებო. დღევანდელი დღე არის იმიტატორი, რომ ამ ქვეყანაში, საქართველოში, ყველაფერი და ყველა არ იგივება რუსულ ფულზე. არ უნდაობა რუსულ ფულზე. ჩვენ მოგეყენეს შეურაცხყოფა, იკარგავდნენ მოტივაციას, იტოვებთ უხვად არიანებით. გაშინებდნენ, გამთხოვდნენ, მაგრამ როცა შენ გამოძრავებს იდეა, როცა შენი სამშობლო გიყვარს, საქართველო გიყვარს, ქვეყანა გიყვარს, შეშინებული, გამხალი, თავდადაცემული, ედანაგარი თორად ივანიშვილს არ იმაშვენია დღეს. ძალიან მძიმე დღე უძღას ჩვენ ქვეყანას საქართველოს. სამწუხარო დღეს უკვე არა მხოლოდ ქვეყნის გარეთ, არამედ ქვეყნის შიგნით. რუსეთი ახორციელებს ძალიან მძლავრ აგრესიას ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობაზე და ჩვენი ხელისუფლება ზრუნს, ყველაფერზე ცარცახებს, ყველაფერზე უკან იხევს. და რადგან დრო, როდესაც ჩვენ უნდა ამოვიღოთ ხმა, ხელისუფლება ამბობს ურთიერთობას რუსეთის ფედერაციასთან. და რაში გამოიხატება ეს ურთიერთობის დავალება რუსეთთან? რუსეთი კიდევ უფრო ტერიტორიას ითვისებენ. ჩვენი ხელისუფლება დუმს, ეშინია, ზრდის, სიყვას არიგებს, არ აპროტესტებს, ფიზიკალიას დაგუბრებული, ტრინს ანძრავს. და დღეს თუ ჩვენ დამდეგით ანგარდასობით საქართველოს მთავარ გამზირზე ხვალ დავდგებით გაცილებით უფრო მეტრი, ზეგით 80 მეტრი, აზრ უფრო მეტრი და გაერთიანებული შეუძლია საქართველოს ვერავინ დაამარცხებს, ვერავინ დააჭირებს, ვერავინ დაამარცხებს, ვერავინ დააჭირებს, ვერავინ გადაგავს. იმიტომ რომ საქართველოს ხელმძღვანელი დღევანდელი აქცია არის სიგნალი, რომელიც უნდა გაეგზავნოს ჩვენ წელს 40 კილომეტრში, ჩვენ წელს საერთოდ 40 კილომეტრში. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები ქვეყნის შიგნით ქილიკობენ, რომ თითქოს ეს არ იყოს სერიოზული საფრთხე და ეს არ იყოს სერიოზული პრობლემა. მაგრამ 40 კილომეტრში კარი ვერაფერს ვერ დაგვაგებს, თუ 400 მეტრში ეს კოლაბორაციები თავობა არ გვეძლევა. კოლაბორაციები თავობა არ უნდა იქნეს საქართველოში. ვერ იქნება, იმიტომ რომ კადულა საზოგადოება გაიგვიძა, კადულის საზოგადოება არის მყიდვად. საქართველოში ვერ აწოდეს, ბირდინა ივანიშვილის რუსული ფული ვერ გაიჭეჭილებს. საქართველოში საქართველოს გზები ვერ აწოდეს, ვერ გადაწყდება მოსკოვში. ვერ აწოდეს, ვერ გაწრიება რუსეთის პოზიციები ჩვენს ქვეყანაში. ამიტომ შემოგვეღო და ძმებო, დებო და ძმებო, გეიდებო, ბიძებო, მამებო, დედებო, ბებიებო, ბაბუებო, მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებებისა, მიუხედავად წენისა, პირადი უკმაყოფილებისა, დღეს არის დრო, როდესაც ყველამ ერთად უნდა ავიღოთ ხმა, იმიტომ რომ ჩვენ ვხედავთ, რომ სამუდამოდ არის ცდელობა და არ გუწევთ ჩვენი ქვეყანა. სამუდამოდ გვიგზავნენ კინაპრების საფლავებს აფხაზეთში, ცხინვალის რეგიონში. და ჩვენ არავის არ შევარჩევთ. არც ერთი ნაბიჯით უკან არ დავიხებთ, არ ვაპატიებთ. ჩვენი წინაპრების, მეგობრების, ოჯახის წევრების, მეომრების, დავრილის სისხლის, ღვაწლის, ოფლის, ქსოვლის, შემოუწყობას, შევახვას. ამიტომ საქართველოს გაუვლენ! საქართველოს გაუვლენ! დიდი მადლობა და ევარ ბედნიერი დღეს, როდესაც ხედავ ძალიან ბევრს და ვიქნები აცალა ბედნიერი, რომ ალტერნატივის გარშემო ჩვენ აღარ მოგვიწიოს შეკრება. მაგრამ თუ მაინც ყური არ გიგდოს ხელისუფლება, ჩვენ ხვალ და ზეგ გაცილებით უფრო მეტრი ვიქნებით. დღეს 50,000, ხვალ ვიქნებით 50,000, ზეგ 100,000 და
Tirina!